კვირაში ერთხელ მე გიგი გულეთანი უმაცピンძლებს ქართულ წერლებსა და პუბლიცისტებს რომლებიც წაიკითხავენ მათი შერჩეული ამერიკელი ავტორის ერთ მოთხრობას და ისაუბრებენ მის შესახებ. რადიო პოდკასტი ამერიკული მოთხრობა ამერიკული მოთხრობა დღეს ამერიკული მოთხრობის მე-11 ეპიზოდში თქვენ მოისმენთ უდიალენის მოთხრობას სასჯელი, რომელიც შესულია გამოცემულობა დიოგენეს ამერიკელების სერიის ფარგლებში დაბეჭდილ უდიალენის მოთხრობების კრებულში თანდევი მოვლენები. მოთხრობის თარგმანი ეკუთვნის გია ჭუმბურიძეს. ქალბატონი ემილი ჩეიზენი, 55 წლისა, ენერგიული, ზემოკიდებული, ყолგარიcosმეტიკის უარმყოფი. ველური დასავლეთის პიონერის, სახის ნაკვთებიანი ხალი, ხაბერდოვანი ხმითა და იმის თანა გამოხედვით გულში სითფორომ ჩაგეყრებოდა კაცს. აი ხალიც ამასქვია გავიფიქრე. არა, მაინც რაგენები გამოყავთ ამისთანა. თან ისე თავისუფლადიქცევა, მაგის ხალი შუთა რომ არქოვდო საქმე დაჭერილი, ნახდათ რაღაცას ვიფიქრებდი. ხელოვნელი ეპიზოდისტვის ეს მოთხრობა შეარჩია მწერალმა და დრამატურგმა ლაშა ბუღაძემ. ლაშა ბუღაძე რამდენიმე ქართული და საერთაშორისო ლიტერატურული თეატრალური და სხვა პრემიების ლაურეატია. ма сам жерми игосаба саукетესო псис, ხოლო ორჯერ саукетესო романის კატეგორიებში. აქედან ert 1 બોલો იყო 2018 წლის პრემია цигнестиის патара ქვეყანა, რომელიც სულაკაურის გამოცხადებამ გამოსცა. გამარჯობა. გამარჯობა. სადжерის კითხვისას მქონდა ესეთი შეგრძნება, რომ მოთხოვას კიდევ კითხულობდი, ბუდიანენის ფილმს უყურებდი. ზუსტად ასეთი кадრს მიღმა ხმით ყובה ხოლმე თავის ამბებს. როგორ ფიქრობ, ეს ნაწერი სრულიად აღღებული როგორცაა ეკითხებოდა რომან არსენובდეს უდიალენი როგორც რეჟისორი. ძალიან კარგი შეკითხვა. პრინციპში მისი ლიტერატურა არის ძალიან კინემატოგრაფიული და მისი კინო კი საკუთრად ლიტერატურული. და ყოველთვის გვახსენდება რომ ჩვენ ვუყურებთ მწერლის ფილმს, ან კი ვკითხულობთ რეჟისორის ტექსტს. ცხადია აქ არის უდიალენის შეუული იუმორი, თვითირონია და სუბუქი დაინტერესება და თან დაც ინვისტო რაღაც ერი циნიკური გაუცხოების სურილი ფსიქოანალიზის ასე ვთქვათ თემებთან. ამ შემთხვევაში მე მგონი ეს მოთხრობած არის ძალიან კომედიტი, პროს უმიზანსენებით არის ახსავზე, ხო? ანუ პრინციპში ეს არის რაღაცა ისეთი эпизоდები, რომელიც ძალიან კარგად შეიძლება რომ გათამაშდეს. ხო, რამდენიც არის ეს, თქო, იმგვარი ტიპის ლიტერატურა, რომელიც გულისხმობს პრეტენზიას, სიღრმის ფასაიზით, ხო, აი ფსიქოტიპებზე. ეს სხვა საკითხია, მაგრამ უაგრესადქმედიტია. კარკაშელება დაძგმა, კარკაშელება გადაღება. პლუს, ნუ, ხლა ეს მემური ძალიან ნიშანდობლივია, გადამსებულია ეს ტექსტი, એટલે მსუბუქი გუდიალენისათვის საყვარელი ალუზიებით. მოდი მაშინ მოვისმინოთ მოთხრობა და შემდეგ განვიხილოთ. განუსმეთ რადიოპოდკასტი ამერიგული მოთხრობა პროექტის რეგიონული პარტნიორები არიან რადიო მარნეული ინოცმინდის სათემო რადიო ნორი ახალციხის რადიო სამხრეთის კარებჭი და გუთაისის რადიო ძველი ქალაქი პროექტი ხორციელდება საქართველოს აメリカის საალჩოს მხარდაჭერით სასჯელი ვუდი ალენი 13-ე ინზენს რომ დავადგი თვალი და იმან კიდე წამსვე გამისტორა. ამისთანა საოცრება, ცენტრალ პარკის დასავლეთ ნაწილში მაიც მფლат გაუგონარი ამბავი გახლდათ. აბა თვალები დახუჭეთ და წარმოიდგინეთ. ტანაშოლტილი, ქერა გოგო, მაღალ ყრიმალებიანი მსახიوبي, ჩკუაგონებას რომ араკლია. ხოლო მისი დამასკური فولადივით მჭრელი ენა хан ცი ოფულ საწურინებ და იმწეულება ზემოფახალგაზდებს хан კიდევ სახეს აულეცა და ხოლმე. დანის შერხე და მოძრაობები კი მისთანა კონდონ უღარ მგითხავთ ამისთანა ვინმე რომ მე მომახსებდა ყურადღებას და მეტიც იმავე საღამო შემიგახთებოდა აი ამის ალბათობა იგივე იყო რაც 8 ერთ კერც ხუჭრედიანი თূপის გაშენა 1 ქალისაგან კი ბატონო ენაც მიჭრის და საუბaris გამაც შემიძლია როცა ძალიან მომინდომებ მაგრამ ერთი შეხედეთ თვლათ ასე გაგქშიფрос უცხო ვინმე მღერთ მარი დაუჯერებელი ამბავია მაგარი ვინ მე ხარ მითხრა და ვალპოლიჩელას სრუპვა შეეშვა. ერთი ამ ბრენ კუთხეში მოდიქიქნებ ხვალზეგ მაინც გად მომირეკო. რა ხვალზეგ დარეკო? ახლავე წაგვიყვანდი რამე რო იყოს. მაგარია, იმედი არ მქონდა რამე თუ გამომივიდოდა შენთან. შევეცადე სახეზე მაინც არაფერი დამტყობოდა, მაგრამ სხეულის ყველა ნაწილებს გასუსშები, სისხლმა არტერიებში დამიერა და საიცაბიდოდა რაძნელი მისახვედრი ეგ იყო. შეზერა რა თქვა, თაუბრუ მეხება და ენა კიდე ახლა ის გაწითლდა და მგონი ჩემზე უარესად. სულაც არ გახლდით მზად ამგვარი დაუყოვნებელი თავხმობისათვის. თელიზ ღვინით გაჯერებული ჩემი თავხედობა მხოლოდ მომავლისათვის ნიადაგის შემზადებას ისახავდა მიზნად. როცა საძინებელში გასვლას მოვთხოვდი, ძალიანაც რომ არ გაკويرებოდა და ამ ჩვენს აუტანლად პლატონურ სიახულოვეს ბზარი არ გაჩენოდა. თუმცა როგორც აღმოჩნდა, სწორედ მე ფრთხილ გაუბედავდი ტიპს, ყოველგვარი ნევროზებისა და სინდისიის კენჯნის რშეულ სამიზნეს ბედი ამღამეს ჩუქნიდა. ამ საბოძوارზე უარესთქვა უბრალოდ ფიზიკურად შეუძებელი გახდა და სულ რაღაც ნახევარი საათის მერე მე და კონი ჩეიზენს იმისთანა დადედები გამოგყვავდა საძლოში თქვენი მოწონებული. ღმერთმანი ადრეგეთი араზოს არაფერი გამომეცა და მე როცა კანც გაცლილები ერთმანეთის გვერდი გვერდ ვიწეკით მშვიდათ ახლა იმაზე დავიწყე ფიქრი რა საურავს დაmatedeb და უფალი ბედნიერების ამისთანა სესხის გაცემაზე. იქნებ დამაბრმავებდა ამ თელ სტანზე წყულებს გამიჩენდა იობივით რას აფასური უნდა გაეღო ვინმე ჰაროლდ კოენს სამყაროს რომისებ ძველებურად განეგზო თავისი ჰარმონიული წრებულვა პირველმა თემ ყველგვარი ექსცესების გარეშე ჩაიარა მე და კონი ერთმანეთს ზვერავდით და სულ ახალ ახალ ფრიად და ფრიად საოღმოჩენებში ვიყავით ეს გოგო მართლა გამგები ნაზი წარმოსახვის უნარიანი და განათლებული វិញ მიაღმოშთა. ნოვალისა და რიგვედაზე ისე საუბრობდა თითქოს იმძღვენანდელი გაზეთებისთვის გადაეხედოს. ბითლზის სიმღერები თავიდან ბოლომდე ზეპერეტიцоდა. არცერთი სიტყვა თუ ნოტი არ შეეშლებოდა და ლოგინში ხომ მოკლედ რაღაც ნაკლის ძიებაში სულ პაცია رامებს ქეკავდი ხოლმე ვთქვა თის რომ ბავშვი გიუტი ხდებოდა ხან და ხან აი მაგალითად რესტორანში რომ კერჩ შეუკეთავდა მეreuseb გადაიფიქრებდა ბرازობდა თუ კი ვუხსდი რომ ახლა შეკვეთე შეესვათ დიდი უაზროობა იქნებოდა შებზარეული სათავად მიმტანის მიმართ წურაში ერთხელ იყვირა დიეტებს ერთ შე რომ შეჯდებოდა მალევე უფრო უარეზე გადახტებოდა ხოლმე არადა ხომ არც ზედმეტი წონააცოხებდა და არც არაფერი. პირიქით, მაგისტთან აღდგობა ვოგის ფოტოモデルებს შეშვდებოდა და გამიჯერეთ. ოღონდ ეგა, მისი არასრულფასოვნების კომპლექსი კაპკასაც კი გააკვირვებდა და თვითკრიტიკის შემოტევების დროს რაღას არ უძახდა საკუთარ თავს. ყოველდღე ვარგისიო, უნიჭო, რა ესახიობი მე ვარ და მით უმეტეს შეღوبესრულებთან რამისაშვებიო. რა შემეზლო საპირისპიროს უმტკიცებდი და თქვენ წარმოიდგინეთ ხანდახან გამომდიოდა კიდეც. ეს ჯადოსნური ზღაპარი კი იმ დღეს დაიშალა ხუხულასავით, როცა კონიმ თავშობლებთან ჩემი წარდგენა გადაწყვიტა. მაგარი მამიკო მყავს, წაიტრაბახა კონიმ და დედაც მშويრად გამოიყურება. ასაკის ყალობაზე შენები ამარა გითხრა. ჩემების ქება დიდებას ნახდათ ვერავისთან დაივიწყებდი. საფხში სულკინ კლაუდიტ ხელმე და კაცმარო მოთქავს ერთი თკილის სიტყვა არ გამიგია მადგან და არც ერთმანეთის მიმართი ჩემდენ დიციამ თკილობას. მე მგონი რაც უფალმა აブラამთან ის თავისი ხე შეკულება دادო, მას მე ეს სულ ასეთ დღეში არი. არა, ჩემები არაზოშ შხუბობენ. თავი გადააქნია კონიმ. სვამენ ხოლმე ცოცოტას, მაგრამ ესეც ისე ზომიერად. ძმა ძაა საყვალე ვინმე მყავს. მუსიკას წერს, თავარია, ლინცი არ ჩაგივარდეს გულში. ბოდიში, ეგ ვინღა, ჩემო უცხოსი დაიკო, ვისაც კი თვალს დაადგავს ასულიამისისაკმე. არაც შეეულებრივა სექსუალურია. ნახოთ, ნახოთ. მე შენ მოგცხემ ნახოთ. ისე მართლა გეუბნები, ანგელოზის სახე აქვს. ღაბრული ტამფეخي, მშვენიერი აიკი და იუმორის გზნობა ბზყინვალე. კარგი რა შენთან რას მოვა. თათბათ ბავში ყოფილია ჯერ. მეორე დღეს როგორც ყოველთვის ლოგიში გატარებული ქარიშხლიანი ღამის მერე ერთისია მოერება იყო გუიანი შემოდგომის გადაყვითრებულ გადაწિતრებულ ხეებitched შემოსაზულ გზებზე თავაღთილი მანქანით გზავრობა და ფონად ვივალდის ელიტატის ძროების მოსმენა მასbizebs <muchos> პიკნიკი ეზოში მოეწყოთ უზარმაზარ ინგლისელი დიდمامულის საკადრის მდელოზე ორი ასლობანი მუხის ქუეშ, мама მისიც გავიცანი და ყonis დაიკოლინციც. არც არაფერი, უпростоამდე უпроსაჩემო მეჩვენა. ასე რომ, ყველაფერი კარგად მიდიოდა, სანამ სახლიდან ლანგრით ხელში დედამისი ემილი არ გამოვიდა. აი, მაშინ ჩამომეგრა თავზე მთელი სამყარო. ქალბატონი ემილი ჩეიზენი, 55 წლისა, ენერგიული, ზემოკიდებული, ყოლგარი კოსმეტიკის უარმყოფი. ველური დასავლეთის პიონერის სახის დაკფთებიანი ხალი ხამერდოვანი ხმითა და იმისთანა გამოყვედით გულში სითფორომ ჩაგეყრებოდა კაც აი ხალიც ამასქვია გავიფიქრე არა მაინც რაგენები გამოყავთ ამისთანა თან ისე თავისუფლად იქცევა მაგისქალი შუთა რომ არქოდე საქმე დაჭელი ნახდათ რაღაცას ვიფიქრე ცხადია გვერდიდან აღარ მოშორებივარ ის კიდე ვითომ ხვასტუმრები არც ასებდნენ ყელ მოღერებული المساუბრებოდა ფოტოგრაფიას ეს მისი ბოლო გადაცემა ყოფილი ციგნებს ზე მუსიკაზე მე რე ფილმებსაც გადავწვიდი და თეატრსაც. საერთოდ აშკარა ძალზე ნიჭერია და მინი ჩანდა. ოც სულაც არ დაგიდებდა თავი რომ არაფერში გამოიჩინა. ის კი არა თავის კმართან ერთად რომ სვავდა, წითელ ღვინოს თავი ისე ეჭირა, თითქოს სულად გუში თუ არა გუშიც კი მაინ შეყარებოდა ერთმანეთს. რო ვემშვიდობებოდი წევდა შემოწოდა მთელი გზა ცულ ემილი მედგა თვალწინ. მოგეწოდნენ ჩემები მეკითხება კონი, გადასარევი ხალხია, ვეუბნები. мама ჩემზე რა სიტყვი? მმ სიმართე გითხათ ორი სიტყვა თუ გადაუგდეთ ერთმანეთს. და დედა თუმცა დღეს ფლატ ისეთი ვერიყო. ნაგრიპალია და საოცარი ვიმია. მამაჩემი ძალიან ძველმოდურია და ვერიტას დედა რომ ფოტოგრაფიეითა და კოლაჟიფითა ახолდა დაკავებული. ბავშვურ თამაშობათ მეაში არა და გამოფერის მოწყობაც კი შესთავაზეს ამ დღერმე და ლინცი, ჩემი და ხומרチャგივარდა გულში. მშვენიერი ვიმია, ოღონდ შეემამდე ჯერ ბევრი უკლია. ყოველ შემთხვევაში ჩემი თვალით. უცოტა დამამშვიდეთ, თქვა და მხარზე დამადო თავი. არაoverline უნდა ეთქვა ჩემს თანაナძირალას ჩემეშვი ერთი рис და რა და ახლა თავში მარტო ის მეტრიალებს ძედაშეს როგორ შევქვეთ მეთქი სადმე არა აზეც არ ვიყავე მე იმ შეხვედრაზე რა უნდა მეკნა მაგრამ ეს კი არ მომქარიან ღამით როცა მანქანას მივაგელებდი გზატკეელზე პროიდი სოფოკლე და იუჯინ ონილი სამხმაში დამხარხარებდნენ თავს მარტია შემდგომი რამდენიმე თვით განმავლობაში არ თუ ისი ისი შევერთეთ ხდებოდი კიდე სკოლის დედას მუზეუმებში და გამოფენებზე დავიარებოდი სამივე ან და კონცერტებზე თუ კი კონის არეცალა ემილისათვის თაბათ ვიგონებდი ხოლმე რამეს კონი პირდაპირ აღწაცებული იყო ხუმრო ბამბავია მისი შეყوارებული და დედამისი დაძმობილდეთ ერთჯერჯერ ისიც კი მომახერხე თვითონ და შემთხვევით შევშეხვოდი ერთმანეთს ქუჩაში და მე الرسულეთ ბუნებრივად ან დავსეერნობდით აკეთიკით ან სადმე ქუჩაში გამოტანილ მაგიდებს უცხედეთ და მარტინის წრფავდით ხოლმე დაწურებით ვიკითხებოდი ყოველაფრის თაობაზე რაც მის ფოტო ინსტალაციების გეგმებს შეეხებოდა. ნებისფერ მსუბუქ მურვაზე ალალათ ვიცინოდი, ხოლო ამათო იმ საკითხზე მისითაც ჩემი თვალსაჩინო ზღადია 1 ერთზე მფეუდა ერთმანეთს. ემილის აშკარა ზეამონუდა ჩემთან ურთიერთობად, უმ და იზის ნათელი იყო რავითარი ქენა აზრები მის გონებას უმარეკარებოდა. ისე მეყვსეულად რომ წგაევლო კიდეც რამე ასეთი გონებაში არასდიდებით არ გამშღავნებდა ზღადია. тара იყო ამაში გასაკვირი ბოლობოლო მის ქალიშ <li>თარი თავცხოვრობდი civilezubli sazgodobizvis აუციებელი ყველა წესის დაცვით არა მითხარეთ თეთი რისი იმედი უნდა მქონოდა რომელი გერმანული კინემატოგრაფიის გარყვი ქალ ვამპირი ეგ იყო საკუთარი ქალიშ <li>ქალიშ <li>საპუტინებოდა საკმეც ისაა აქეთა მიწრდებოდა გული მას რომ თუნდაც მინიშნებით რაიმე ხორციელი გრძნობა გაემჟღავნებინა ჩემს მიმართ მოგკლეთ მაგრად ვიტანჯებოდი და ერთ-ორჯერ თავშიც კი გამკრა. იქნება და სულაც ყონისཐოვოთ. დამეხმაროს და მოجادებული წრიდან გამომიყვანოს მედგი, მაგრამ მისი მხრიდან ᱥავსებით სავარაウドო წيرة ბირთული აფეთკებებისა მეშინოდა. მოგკლეთ იმის მაგვრად კაცურად მოქცეულიყავი, აკეთე კი დავსუნსულებდი ვირთხასავით და ერთთავად იმის თაში გაღფდით რაიმე საჩებო მომეყნოსა. მაティსის გამოფენაზე მყავდა დედაშენივე უბნები. ვიც იმ პასუხობს მითხრა უკვე აღტაცებულია, მაგრამ გაუმართა ცხოვრებაში ბედნიერი ქორწინება ნახევარი საქმეა. კი ეგღრია, პაუზა. ხომ არ უთქვას შენზე თავი მომაბეზრება კაცმაო, რა სამო მაგისტადა ჟერცხოვრებაში არავის შეხვედრია რომ გაიძახის. არა მართლა, ეგღრია. დენი ხომ სულ мама მისთანა და ერთგვარად ახლა შენ უწევ მის მაგიბრობას, school-ის მაგიბრობას, ვერაფერი გასახარი ამ ბავьи იყო. მე მგონი დედა ისურევდა school-ს მეტი დრო გაეტარებინა მასთან ერთად. შენსავით დაინტერესებული იყო მისი რაღაცები. სწორედ ამსიცარიელეს უსებ. იმ საღამოს მთლად ხასიათი გაფუჭებული ვიძიე ტელევიზორს. გვერდით კონიმეჯდა. ჩემის შეული კი მქალისკენ მიილტუდა რომosasტურემ მხოლოდ დედობრივ გზნობებს უღვიზებდი. ანიكرهს სულ კონის ფანტაზიებია. დავიჯერო ემილიზი არანაირად არი მოქმედებდა იმის გაგება რომ მასე ბევრად ახალგაზრდა კაცის გამოუგნებლად მომხიბლულ. უაღრესად სექსუალურ ხალათ მიაჭნია და ერთი სულიაკს მხოლოდ სულიერი კი არა სასსებით ხორცშેલી ურთიერთობაც დაამყაროს მასთან. ვითომ რა გასაკვირი ექნებოდა მისი ხნის სკალს, მისი ქმარიც მეტად გულგრილად ეკიდება მეუღლის შემოქმედებით მის Strafebebs, გულზე მალამო დაედოს ახალგაზ და შეყარებული სიყურადღება. და რა ამერე, მის ქალიშულთან ერთად რომ ცხოვრობ, უარესებიც მომთარ, უფრო რაღაც თქო მომდა გონების ფაქიზი წყობისა და შემოქმედებითი ბუნების მქონე ადამიანთან შორის. არა, ერთი კარგად უნდა ამეწონდა მეწონა ყოველაფერი და მე მეღונה რომ თორე ვასე გავორებული მთლად გავრეკავდი. царсулис патарпатра გამარჯვები კი თავი სტრატეგიას კარნახობდა. ტრეიდერ ვიქსი უნდა შემეთқуებინა როგორმე ღუი მესამით გაჭყობილ ნახერვა ჩაბნებულ ბარში სადაც პირულ ყოფილ ვნებებს მასტურად მსუბუქი რომის коктейლები უმატებს სახმილს და შენი ლიბიდო ზრკენის გისოსებს თავდაღწეული მხეცის ძვინვარებით გამოდის გარეთ моглет цквили майтаи და საქმეც გაშარხულია ვერც ერთი ქალიウェღარიקבებს თავს ჯერ ხელის ვითომ უნებლიე შეხებაშიშულ მუხზე თითების ერთმანეში გადაჭნობა მოულოდნელი ყოცნა შემ პარავის ასმელი თავისაშშובה და გაუგრემულმა მსხროპლად თავი უკანაც რომ გადაიგდოს წარბიაციოს და საყვედურის შემოხედოს ყოველთვის შეიძლება ეგზოტიკური სასმელების გავленას გადააბრალო ყველაფერი моглет მოქმედების ძროდამ მდგარიყო საურჯო ფო აღარც არაფერი იყო ერთად ორი ქალი მიყვარს დიდი ამბავი დედაშული აღმოშთენ მithoпро муздивели интрига огоუნц ინას არ გეტყვით ყოველფერი მთლადისი არ წამიდა როგორც გგეგმავდი კი ბატონო თავიდან კი აეწყო კარგად როგორც მინდოდა თებერვლის 1 სუსხიან დღეს მე და ემილი მართლაც ვისხედით ტრეიდერ ვიქსში ერთმანეთ თვალებში შევყურებდით და કોქტეილს სვრავდით ოღონდ გადამწვეტ წამს მივხდი ამის გამკეთებელი არ ვიყავი უბრალოდ იმას მივხდი რომ ამით კონის დავუნგრებდი ცხოვრებას და შემა ბინძურმა სინდისმა თუ საღმა აზრმა ნება აღარ მომცა ჩემი ბნელი ჩანაფიქრი გამეხორცელებინა ჩებდის უצב ცხადზე ცხადი გახთა. კონი მიყვარდა და არც არავითარი სურვილი არ მქონდა ეს ურთიერთობა საფთხეში ჩამეკდო. მოგლეთ გონს მოვეgekე. შეიძლება ითქვას და ემილი ჩეიზენზე ფიქრიც კი ამოვიგდე თავიდან. გამიჭirdა რაღაც თქვაუნდა, მაგრამ სხვაგზა ნამდვილად არ იყო. ასე და ამგვარად ამ შვენიერი შეხოდრის ბოლოს, ჩემს ხელს მიზი მუხლი კი არა ანგარიში ეჭირა და ამით დამთავრდა ეგ ამბავი. კარეთ გამოვედი თოლში, მანქანამდე მივაცილე და კორექტიკუტის გზას გავუყარე სასებით კმაყოფილ და სახე მოცინარი ვერაფის მიმყვედრი მისის ჩეიზენ. დიდი უცნაურობაა ეშველი ცხოვრება მეთქი ვფიქრობდი. ადამიანის გზნობები კი სულაც უღრანიტყე. რა მასა შედერებით წითელი ზღვის წყალთა განხმნა. მარტო mama ჩემ შეუძლია ეს საუთრად მიიჭნიოს. ის კი არაკვირებს მთელი 40 წელი როგორ ცხოვრობდით მე და ჩემი მეორე ნახევარი ერთადო. სახში რომ დაუბრუნდი კონის ჩავენხედა სულ ჯიკავ ჯიკავით გამედით საძინებელში. მაგრამ გავიდა თვეები და უცებ აღმოჩნდა კონის შემთან აღარსურდა არაბיתური ღამეული ურთიერთობები. და რატომ თუ ვიცით? მე გეტყვით, ბერზნული ტრაგედიის პროტაგონისტივით თავად დავითეხე ეს უბედურება თავს. რა ხდებოდა მეკითხები? რამესისი არ ვაკეთებ? არა საყრდო შერაშუაში ხარ უბრალოდ, რა უბრალოდ? იქნებ ყოველღამე აღარ გვეკნა. ეს ყოველღამე რახანია ყველაში ერთ-ორამდე იყო დასული. არ შემიძლია მოთქონდა კონი, შენთან ਵღარწვევი. შუაгайჩინე ვინმე ნოსულელობ რაგაცას. გიყვარوار? კი, ჩემთან სამწუხაროდ. აბა რა ქერს? ამ ბულოდროსულ ჩემ ძმას მაგონებ. ვისა? ჩემს დენის. არ მითხრა ახლა რატომ დასაიდანო. ხუმრობ არა, არა. ის ბიჭი 23 საათჯერ ქერა 100%-იანი ამერიკელი და მამამისის იურიდიულ კანტორაში მსახურობს. რა გვაქვს საერთო? არ ვიცი, მაგრამ ისეთი გზნობა მეუფლებო ხოლმე, თითქოს მას უწევოდეოლოგიში. დრესამით ნათელი იყო კონიმ რაღაც იგრძნო რაღაც მეექვსე გრძნობით იყნოსა ჩემსა და დედამის შორის გაჩენილ ტოლვა და ეგეც მე ახლა რაღაც დაძმური გრძნობები არ გაуშთა ჩემს მიმართ მოკლედ ბედისწერა მანგარიში წარმედგინა ახლა მის გვერდით ვიწექი და გადაბრუნებისაც კი მეშინოდა შემდეგი თვეები ტანჯვა წამების სوادს სვასაფეხურებით აგრიშდა ჯერ იყო და კرزალვის ტანჯვა მე რე იმის აღიარება არაფერი შეიძლებაო ჩემი სექსოდური მოთხოვნილები გამოსავალს ეძებდა რამდენი ხრის შემდეგ მწარემწარე შენيشვებსაც ვერ ვერიდებოდი მეკი ერთი სული მქონდა მთელი სახლი გადამეწვა თან გამწარებული ამავე დროს ვtildeობდი როგორმე ეს ჩვენი სვავხრივ არსტურიგო ურთიერთობა გადაмерჩინა ჩემირჩევა ფსიქოანალიტიკოს მიეკითხებელки ცალკურ შეਊშა და მეურიდან გამოვუშვა. მისი კონექტიკური აღზისათვის იმაზე უცofarაფერი იყო ვიდრე ვიღაც ავსტრალი ებრაელების გამონაგონი. სხვაкали ગઈჩინე მირჩია ერთხელ. სხვა არმი და შენ მიყარხარ. მეც, მაგრამ არაფერი გამომდის და რა მქნა? არა და მე მართლა არაბ არის კაცი. ყოველაფრიალებულ კაბის კალთას რომ აეტურღიала. შეძლლებობის მეტი რა მქონდა, მაგრამ მაინც კონისერდგული ورჩებოდი. რა თქმა უნდა, დედამისთან დაკავშირებით მომხ्तार იმ gaugwebrobas თუ არ ჩავკwrit მას კი ისე ისევ ხვდებოდით ხოლმე ერთად ხადა ცალცალკე მაგრამ მინავლებული მუგზალების ჩხრეკა აზრდას არ მომდიოდა ვიცოდი ეს არც ერთს არ მოგვითანდა სიკეთეს არ დაიჯეროთ რომ კონც ასე მიიქცეოდა მსახიობობადანაც ხონდა სიყვარულობა და თქვენ წარმოიდგინეთ დრამატურგებთანაც ერთხელაც ტყულში რომ გამობიჭირე ქვითინი წასკდა და ამიხსდა ამას იმით ვაკეთებ რომ დავწუნდი არაფერი იმჭერს და სხვა მამაკაცებთან წოლა შემიძლიაო სხვაგან კიდე ᱪემთან არაფრით რა გქნა ისევ ჩემ ძმას მაგონებ არა ამ სიসুলების გაგონებაც აღარ შემიძლია სვაქალი მონახე ამois lukuna gmerto ეს რა წევლაა ჩვენს თავს ნამდواد ეგრე იყო ცხადზე ცხადი გახთან რომ თავად დავითხლიშე თავს ეს საშველი როცა დედამისს დავუახლოვდი ასე ვთქვა ქალიშული არ ვიკmare და დედამისს მივადეგი სუდメديدობის სოდვა ავიკიდე კაცმა რომ თქواس მე ჰაროლდ კოენი და ამ პარტავნობა გაგიჟდება კაც საბულოდ მაიც დავშორდით მეგობრებო თავში და ლამის ყოველდღურეკავდით ერთმანეთს ოღონდ ის ძველი ურთიერთობა სადღაც გაქრა სადეს სხვა ქალებთან დამეჭირა საქმე, მაგრამ ეს საღამოობით მარტო-მარტო კარკ წიგთარერთა თავალში შეჯდომას ნამდვილად არ მიჯობდა. ოღონდ ერთ დღესაც საოცარი ამბავი გავიგე. ქალბატონი ემილი ჩეიზენი მარს ეყრებაო. წარმოიგნებ უთხარი საკუთარ თავს გულაჩქარებულმა, ჩემებს 40 წელია სამოქალო ხოომია გამართული ერთმანეთ და ვითომ საქარაფერი, ესეთი კი გვრიტებივით შეხოვრობდა და უცბად განქორწინება. ახლა უკვე წინ აღარაფერი მეღობებოდა ის პოლონეზიური მღვიმის ილეთი გამემეორებინა. ჩანავლებული გზნობა კлаваგიზგიზდა და რაკი მუხთალმა ბედმა კონის დამაშო რა ახლა დედა მისის დანარჩულებით გამოთანაბრებდი ანგარის ემილის დაურეკე და შეხვედრა დაგუნიშნე მეორე დღეს უკვე სწორედ იმ რესტორანში ვისხედით რომიან კოქტეილს გიახლებოდნენ ქალმა სულ წვრილად მომიყვა თავისი უბედურების ამბავი როცა დაამატა ახალი ცხოვრება და დაიწყო უფრო ღია და ხელონებასთან წინაყარიო აღარც დავახანე პირდაპირ ტუჩებზე მივაწებე კოცნა თავი კი გადაწია შეცნებული მაგრამ არაღფოთებულა სულაც არა დაიბნა ცოტათი სანამ გოზ მოივゴდა გული გადაგუშარ. მე კიდევ ერთი ამბორიც დავუსართე. ღაწები შეუფაგდა, მაგრამ არც ამჯერად აუტეხია ვაიბიში დაალია ქოტი. მესამე ყოცის მეريكي უკვე ცხადზე უცხადესი გაхта ყველაფერი. გზა ხსნილი მქონდა. მთელი ღამე ერთად გავატარე და დილი კი ვუთხარი მორჩა, მხოლოდ უნდა შეგერტო, ნაკლებზე თანახმა აღარავარ მეთქი. იმავე დღეს ყველა პერიკონის მოუყევი. მე გონდა ის მაინც ერთ ამბავს დამაწერდა, მაგრამ აღფერი მსგავსი. ისედაც ადარდებდა დედა მის მომვლე და აგერ მისი ახლო მეგობარი მოვლინა შემწედ. ცოტათი იუმორისტски გაურია მილოცებში, მაგრამ ეს ისე მწარე-მწარე ხუმრობების გარეში. აი ჩემებთან კი მოგეცათ ხენა. ატყდა, მაგრამ რა ატყდა. ჯერიყო და ერთად მიაგდნენ פანჯარას, მეექვსე საათულზეсахლობდნენ, მაგრამ ვერაფით გადაიწყუდათ პირველი ვინიშვერდა ფეხს. მეリエ ამას კბილთა ღრჭენა. მოთქვამაგოდება და თანსაწრვის შემოძარცვის მცდელობები მოხდა. გაუგონარი ამბავია, გაიძახოთა დედაშები. გიჟი-გიჟი არანორმალური გიჟი, იმეორებდა გადაფიქრებული ბამაჩემი. 55 წელიწად და თანაც შიქსა, არა ებრაელი ხალი. ყნესო და დეიდა როზა თან ხალდის საჭელ თანაზმის შეიძლება. მიყვარს და რა ვქნა ბუმტკიცებდი მე. დედათ გერგება გგუნავდა ბიძია ლუი და რა მე რე უფალი დაგჯისハრო და მომაჩემი ენას მიგიბავ სასაზე და დაიგუპება ყოველი ცხორი შენი და ხარნიშენი და ზროხანი შენი და ყოველი მეათედი მომნაგარისა შენისა საკუთარი შეყوارებულის დედას ერთად წოლად ამოიყवला მამი და ტილი და მუგონოდ გაიშოთ ამის აღებში საბოლოოდ მაინ ჩემი გავიტერი და ართელ თავი არ მოუკლავს მშუდობით დამთავრდა ყველაფერი ქორწილში შამპანურის მძინარე მოედინებოდა ახლობელ შორეbeli ყველა იქ იყო და მოკლედ მაგარი დრო გაატარეთ ერთი პიროვნება სანამ შეხვედი ცეკვა თამაშით და გართული მედაკონი რაღაცაერაც სულ მარტონი დავჭი ცაზინებელ ოთახში აკეთო იქითურზე მასლაათობდით ჩვენზელს სიყვალूस ვიხსენებდით რას იზამ რაგე შენთან არ გამემართა იზულებული ვიყავი დედა შენზე მეყარა ჯავრი ვეუბნები და გაცინებაც ვერ მოასარი რომ არ მებრუნდოდა თუ ჩებში სულ გადაირიე მეკითხები შამპანური მოგხია თავში რა აქვს ესე მინდი ხარ აჩოშულა საწოლზე წამომაქცია შერა ნიმფომანია დაგეწო უყვირი თან თაბადაძ გზდობ რაღაცა ვერა ვარ კიდევ ერთხელ მაინც უნდა შეძოთ ჩაგე გორდელოგინში ту ახლარა უახლო ესხანებსში მაინც გადაბირები ეცოდე მეტი რა გამა უნდა გადაირიო დაラゲტაკა დედა ჩემის ქვეი რომ გაгти ეს უკო სულ სხვა მუღამია ჩემო კარგო თითის წერებზე აიწია ამეტმასნა ჩამკუც და ჩურჩული დაამატა დამშვიდი მამიკო კიდევ ბევრჯერ შევხდებით ertmanets ვიჯექი ჩემს მშობლებზე ვფიქრობდე კიდევ იმაზე ის ვრაბინთა შესაძლებელს ხوار დაუბრუნდე მетки sarkisaken გამაპერეთვალი იქ ერთათი რეკლებოდა კარის ღრიჭო რომელშიც მოცინარი კონი და დედაミსი მოჩანდნენ და საצלად საצלზემ ჯდომი ხრებს ჩამოყრილი ვიღაც არსება ბაბუა მისის ამოჩებებულ მოთქვას რომ ჩურჩულებდა ойვე კონსუმენტ რადიო პოდკასტს ამერიგული მოთხრობა პროექტის რეგიონული პარტნიორები არიან რადიო მარნეული ინოცმინდის სათემო რადიო ნორი ახალციხის რადიო სამხრეთის კარიბჭე და გუთაისის რადიო ძველი ქალაქი პროექტი ხორციელდება საქართველოს აメリカის საალჩოს მხარდაჭერით вносмендит удиаленис мотхробас сасжели, რომელიც თარგმნა გიაჭუმბურიძემ, ხოლო ამერიკული მოтхრობისთვის საეკითხა მცერალმა ლაშა ბугаძემ. აა ლაშა, როცა ჰაროლდ კოენის კრიზისზე ესეა იწება, თავის შეყრებულ მშოვლებისგან გამოსული ფიქრობს, რომ მსძგומרეობას ერთდროულად ფროიდი, 소포კლეს და იუჯინ ონილი დაცინიან. თუ შეიძლება ეს ფრაზა როგორ გავამართოთ? თუ უფრო 소포클ესსა და ონილს რაც შეეხება, მე არნიშნებს თورا კუდიალენი რომ სასწაელის მოქმედება თეატრალური დრამის სქემით განვითარდება. აბსოლუტურად. ბართებული შეკითხვა, პრინციპში შეკითხვაში უკვე gargoyle კონცეფციაც არის პასუხის. ცხადია, плюс ეს არის, ხო, ტრაგედია. და იმგვარი ტრაგედია, რომელიც იმყნობა ძადი antikur დრamas. და დრო უონილის, ვთქვათ, კონცეფციებიც დრამატურგიის. ხომ პრინციპში რაღაცნაირად არის ეპიკურობის ერთგვარი გამეორება, რომელიც დამახასიათებელია ზულიберზუნის ტრაგედიისათვის. ერთ-ერთი ციკლიც კია, ქოი უჯინო უონილს, ვთქვათ, ელექტρας ირგლივ. და პროიდიラტო, იმიტომ რომ პროიდი, ისევე როგორც კარლ გუსტავ იუნგი, საერთოდ ის აი მოსაწყენი როგორ არის მოთხრობაში, აღარ მახსოვს ეს მოსაწყენი ვენელი ებრაელების თეორია, ხომ ისინი ემყნობიან ანუ გარკვეულ ნევროზებს, გარკვეულ სიმპტომებს არქმევენ, სწორედ ძველი ბერძენი პერსონაჟების სახელს, ელექტროს კომპლექსი რომ ანუ თქვა დიდიპოსის კომპლექსი, ან სხვა და სხვა. რა შეგვიძლია ვუდია ალენი პაროდირებს, თუმცა ალბათ დიდი სიამოვნებით დაიჭემებს, როგორც ასე თქვა, თაგლერის ენის ასე თქვა, სტილი로 გამაგზელოთ, რომელიმე ამ სინდრომს, იმიტომ რომ მას აქვს ელექტტრას კომპლექსის დედაზე ფიксаცია, ეს ოჯახის პრობლემები, მას აქვს სტადიო დიდიპოსის კომპლექსი და ეს გულის ფობს რაღაცა დიდი ხალის, ანუ როგორც ნა ტოლვას ასაკიტ უпросы калис მიმართ ხო ესეთი საყვარელი გერონტოფილია ეს ბუნებრივი აქ არის რაღაც ინცესტუალური, უბრალოდ არა ინცესტუალური, არა, მე რაღაცა ოჯახური, схემების დარღვევა, ნუ აქ ბუნებრივია ისწდება. მე დავასახელებდი ალბათ ამ ჩამონათვალში კიდევ ერთ ავტორს, რომელიც ძალიან თვალს ისაცემი აქვს, ეს არის vladimir nabokov. თავისი dolores-ით, ლოლიტათი და დედიც. ჩვენ გვახსოვს ხომ, ლოლიტადან რო ჰუმბერტუმბერტი ანუ მის ამ მოცდან უცხადია ვუდიალენის განცხობებით იმ შემთხვევაში გვაქვს რაღაცა ძალიან ძიმე დრამა ტრაგედიასთან საქმე მაგრამ მოყავს ლოლიტას დედაცოლად ხოლმე იმიტომ რომ ახლოს იყოს მის კალიშულთან ან პატარა ლოლიტასთან დოლორესთან და შემდეგ ეს ეპიზოდი როდესაც დედა კვდება ასე ინციდენტის შედეგად ის როგორ ამუშובה რო დაასრულდა რომ გაეხსნა გზა ერთადერთი მეურვრჩება. ამ შემთხვევაშიც ہارოლდისათვის, არ ვიცი, ہارოლდს იქნებ შემთხვევითი არ არის, ხო და რაღაცა რეპლიკა არის ჯოისთან, ხო? ہارოდ ბლუმთან, ღალატთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? აიმიტომ რომ ہارოდ ბლუმის ეს უთავბოლო ხეტიალი დუბლინში, სწორედ მას შეხდება, როდესაც მოლიბლუმი მას ღალატობს. ნუ ეს ღალატი არის რაღაცნაირად ყველა ძალიან ცდილობს, რომ თავისი ინსტინქტი, აქსიოს ინსტინქს მოუძებნოს ინტელექტუალური არგუმენტი. ძმას მაგონებ პოულობენ ხლა იმ გუსე ხო? ეს რეპლიკა ხო, ნუ სინამდვილეში აკაც რაღაცა فروიდული პაროდიაა. ცხადია რომ ეს არის საბვეთქვაში რაღაცა ერთ სწორედაც ინტელექტუალიზირება და შესაძបამისად რაღაცა კულტურულ ჩარჩოში მოქცევა ყველაზე დაბალი ინსტინქტების. მე ესე ვიტყოდი. აა როგორ ფიქრობთ აი ოჯახურ მოცემულობებს რაც შეეხება მოდის თუ არა ეს ოჯახებიდან როგორც ამას უდიალენი აღწerts ამ ოჯახებს? თავისას და კონისოს ის რაც ხდება მოთხრობაში ის მილტვის ისეთ დედის ფიგურისკენ რომელიც არ ყავს ოჯახში თავის დედის სახეთ ხოლო ემილისკის სურს ისეთ ადამიანთან დროის გატარება ვინც მის ინტელექტო ინტერესებს სერიოზულად აღიქოს და არ დასცინის როგორც მისი ხმარი თავისთავად ხადია ხო ანუ შეიძლება ასე ითქვას რომ ორივე ეძებს რაღაცნაირი ტიპის აღიარებას თავშე საფასთა აღიარებას ძალიან ასე თქვა ფსიქოანალიტიკის სპერვაეს აა შემთხვევითი არ არის რომ ბოლოს მამიკო ეს ტერმინი ჩდება ხო ანუ ერთი ეძებს мамას ანუ რაღაცა ტიპის დაცულობას მეორე ეძებს დედას ასე მე რაღაცა ტიპის დაცულობას და აღიარებას მაგრამ ამავდროულად აქ არის ფონი ხო რაღაცნაირად დეკონსტრუქციის არსებული რეალობების იმიტომ რომ აი ეს ებრაული ოჯახის სქემა ძან საინტერესოა. ეს გიჟდება ამ თემაზე. უდიალენი ძალიან საყმარელია ეს თემა, ძალიან სასაცილოც არის, თუნდაც ამით ისაღაზერად გავს ფილიპ როც. ხო, ალბათ უპირველეს ყოვლისა უნდა გაგგახსენდეს პორტოის ჩივილი თუ სინდრომი, სადაც ასევე რაღაცერად ამ ოჯახური თემის ან ეთიკის ჩარჩochondan გაღწევის მსწელობებია და თან იმავდროულად არის რაღაც გარკვეული მიზიდულობაც. ანუ მარკაული ელემენტების გამოყენება რო ხდება, რომ შენი ცხორი გადასარებია და ბიბლიური ხო ეს მამის სახშფოთება, რომ ეს უკვე რაღაცა კოლექტიური მე ასე ვთქვათ მოგიწოდებს წესრიგისაკენ და შეუძლებელია ეს ეს. კიდე აბსოლუტურად ყველაფერი ინგრევა. ნسين აბდულეში. ნუ, icitari, მიუღედავად ამ იუმორისა და სიმსუბუქისა რომელიც ახასიათებს უდიალეს. ეს იმ დოში ძალიან მოდი ასე ვიტყვი, აი ვახსენე ნაბოკოვი, ნაბოკოვი ვერიტან და ფროgetElementById შარლატანს უწოდებდა, ხო? უდიალენი გიჟდება ფსიქოანალიტიკოსებზე, თითქმის ყველა ტექსში ჩნდება ფსიქოანალიტიკოსი. ხან ასე ხან ისე. ანუ ეს თით რეფლექსია ლაპარაკი და შეჭება. ამას ყველაფერი იცის, ყველაფერი იცის ამის შესახებ, ყველაფერი გააზრებული აქვს. ნაბოკოვი ამბობდა რომ არავის არ აქვს უფლება რომ ტექსში ეძებოს ბიография ავტორის. ბოклоმიეთო ყველა თავის ასე თქვა ბიოგრაფიულ ასპექტზე სოლცაც აღსაგზავნული ხონდა რომ მე მოეყოლა. ამ შემთხვევაში კი ну შეუძლებელია უბრალოდ რაღაცნაირად არ გაგუჩდეს ასოციაციები უდიალენის ბიოგრაფიасთან. იმიტომ რომ миси ცოლიც, ეს არის миси შვილობილი. ხო და ეს მისთვის დიდი სკანდალების ასე ვთქვათ მიზეზათი იმდენად რომ პედოფილიაში ბრალდება და ძალიან ძალიან სერიოზული ამბები ხო ანუ უნდა თუ არ უნდა თუ გინდა თუ არ გინდა რაღაცა ლოლიტას თუ დედა და შვილი ერთ ერთ მიყავს დედა და შვილი ერთად მიყავს ხო აი აი რა არის ეს ხო და ოჯახში რაღაცა схема ოჯახში ანუ საკმოთ صاحب დანაღმული არის ეს ტექსტის ისე როგორც ვუდიალენის ყველა თუმცა ეს მოთხრობა გამოვიდა 12 წლით ადრე ვიდრე ეს სკანდალი აჰა. მე თუმეტეს. ასე რომ ეს ყველაფერი როგორც ჩანს შედებული იყო. Ну, адам მე საინტერესებს ეს. რამდენად ეს შეიძლება რო ჩვენ უკვე შევაფასოთ უკვე მორალური პოზიციიდან მისი ვიртуოზობა და მისი ნიჭიერება გვაბნევს იმიტომ რომ იმდენად სასაცილოა იმდენად მსუბუქად გაწვის ამ ყველაფერს რომ რაღაცნაირად ასე ვნიშორებთ ამ თემებზე სერიოზულად ან მორალურად ან შეფასებითად ლაპარაკის ასე ვთქვათ სურგილს ინსტინქტს ასე ვთქვათ რაღაცნაირად ვადგენთ შეიძი პრობლემა, პრობლემაზე წერს. საშიშ რაღაცაზე წერს. мама თquila არ დასახებს, ზოგ ისე ვთქო, ძველაღთქმისეული პათოსით. როცა ჰაროლდი ამბობს, იმის თოთ კაცურად მოუქセული ყავივით ხასავეთ დასუნსულები რომ. რაას გulisთ ხომ კაცურ საქციელში სიმართლის თქმას თუ გზნოვების ჩაბას? ანქი საერთოდ რას ისებს კაცობა, ხო, როგორი ეს მის ვუდიანეს ეს, ხო, როგორი და იქ შეოდეს კაცი. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ის ალბათ გულისხმობს კაფეოობას, ხო? არა თვალთმაქცობას, რომ თქვას რეალობა მიიღოს ისეთად და გააცხადოს ეს რეალობა ისე, როგორიც ის არის. მაგრამ საკმეც ისაა, რომ ეს რეალობა შეიძლება შენ რაღაცა ერთ შეეცადო რაღაცას ვთქვათ მოაწესრიგო ყო ჰაროლდ მასადა მოწესრიგება მაგრამ გარეგნულად გაჭობილ სისტემაში რაღაც აღმოჩნდება ისეთი რომლის ასე ვთქვათ ჰარმონიზირება შეუძებელია აღმოჩნდეს შეყარებულს უეცრად არსაიდან გაуჩდა განცდა რომ ის აღარ წევს თავის საყვალელ კაცთან არამედ ძმასთან ხო ანუ ყველაფერი მოაგვარა 10 მოგვარებულობას ემდოში არაფერს არ ნიშნავს. ანუ ჰარмония შეუძლებელია რაღაცნაირად. თუმცა ეს კონის სექსუალური კაციების მიზეზი, ეს იყო მისი ინტუიცია, როგორც Haroldo რაუდო და თუ უბრალოდ драматиული საჭიროება რო ეს ასე მოختارილო. როგორც ალბათ ბუდიალნისquela ფილმში და ყველა სცენარში, ხო? აი სათი ჩეხოვისეული მეტაფორით, რომელიც არ ვიცით ჩეხოვის თქვას თუ არა, მართლა მე ხოთე მოქმედებაში თოპ მოულა გაისოს სოფიც კედაზე, კიდე აპირებ მოქმედება. ხო ყო სო მია მია წერენ ჩეხოვის. აი ეს ყოველთვის მარცვალი პრობлемისა საწკისშივე არის აღწერილი, ან რაღაცა მონიშნული. იწება კარგად, ბედნიერად ეს რომანი, მაგრამ ჩვენ გვაქვს უკვე შეგზდება, რომ ეს აფეთქდება. აქ რაღაცა ციდი მოხდება. საწკისშივე რაღაცა პრობლემა არზებობს. ეს პრობლემა რაფორმაში реалиზდება და როგور გამოძებნის და ზმაც არ მოუდგება საყარელი კაცი თუ დედა შეუყვარდება თამიშობა არვი მაგრამ რაღაცა პრობლემა იქნება იქნება უბრალოდ მართლაც ლიბიდო ჩაცხრა მორწულს შორის იქნება სწორედ ისას შეახსენე რაღაცა ტიპის აღიარების პრობლემაა კონისაც ხომ და მოძებნიდო სხვა დრამატურგებთანაცო იქაც კი და რეჟისორ რაღაცა სხვა უნდა ანუ ხოლო დამსაზინებელ ოთახში არ არის რაღაც რაღაცა სხვა განეძებს იმპულსებს რომ მის ლიბიდო დაბრუნდეს მაგრამ შეფღი განცირო მოთხრობის პირველი წიდადებიდან ოდესაც ის უკვე ბედნიერებე მოიხალთ ასეთი იდეალური ტანის და განსაკებია რომ ეს დამთავრდება ცუდად იქნება ეს მუდიალენის პულმუნუსიც არის აغيარებას რაც შეიძლება რამდენად შესაძლებელია რომ როგორც ყველა რო აღარ ამინდა ფერს ხდებოდა და ამ ორქას ეჭი არაფერზე გქონდა რამდენად შეიძლება რომ ესეთი რამ შეუმჩნეველი დარჩეს იცი რა არის პრინციპში აი ახლა გამახსენდა მგული ვერავწდებით ფროიტს ეს ვუდგალინის ბრალია સ્ნობი საკულტოციგნი ტოტემი და табу გახსოვს ერთ-ერთი ასპექტი პირველყოფილის საზოგადოებისა იყო რომ سيدედრი და სიძე დაეშორებინა ერთმანეთისგან. ხო, ფროიდის სიგნე, ფროიდის სიგნე, ტოტემი და და რო ანუ პირველ ყოფილის საზოგადოების ერთ-ერთი ტრადიცია გულისხმობდა იმას, რომ სიძე ნებისმიერ შემთხვევაში ხოდი იყო ძალკე და სიძედრი ყოფილიყო ძალკე, იმიტომ რომ ნუ ასაკი სხვა არის, ხალი ახალგაზდაა solid alba ძალიან ახალგაზრდა ხალგაზდა ხო ფროიდი რაღაც ძალიან შორეულ წარსულზე ლაპარაკობს. აი ამ შემთხვევაში აი ხლა დავფიქრდი. შეიძლება ეს კლიშეც ცნობიერად არის. ჩასმული ვუდიალინის მე ა ყოველ შემთხვევაში თუ არ აცნობიერია, ეს იგი ესეც საინტერესოა, რომ აცნობიერი ფროიდის საკითხია, მაგრამ სასიდედრო და სიძე რომ დააშრო, ერთმანეთს, ერთმცი წში რომ და მოხდნენ, ეს როგორცას მოცემულობა, იმიტომ რომ კულტურამ შემდეგ მოიტანა იმგვარი რა მომიცგulisმოს, მათ შორის ამგვარი ინსტინქტის რეპრესიასაც. هارულდი ეჭიდავება კულტურის კულტურара შეზღუდვა, კულტუროხორარი ხო შეზღუდვა. შეზღუდვასა და ბოლობოლობ კულტურა შეზღუდავს მის ინსტინქტს, მაგრამ ინსტინქტი როგორც წო ძალიან ძირეულია. შენი შეკითხხასაც უნდა, რამდენად ხვდებიან ამას? ნუ კულტურული табуები გამოიძულებს რომ ამას ვერ მიხვდე, არ დაინახო და არ აღიარო, მაგრამ მაგრამ აბარავით დასასრულის სცენას რაც შეეხება, ჰაროლდი მარტორჩება ოთახში და უცებ ამჩნევს კარიზღიაღ ბიჭოში, სარკის ანარექს, სადაც შანსი ორი ხალი რომელიც უყურს და თავის თავს საწყობს ძოს საצלს. ფინალს მაინც ღიაстоებს ხომ მასე გამოდის და როგორც რა არის ყველაზე მოსალოდნელი გამეთანება. აა და ქაოსი تاسوრებს. ქაოსი ქორწილის ქაოსი ქორწილის ქაოსი უცბად ხდება ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ქაოში ჩნდება მაშინ როდესაც ადამიანს უჩნდება გასდარო ყველაფერი მოაწესრიგა ეს არის თავიდათი როდესაც მოიყვანა თოლდას ქალი და Darkoa სახელი, ასე არი ცდილობდა თეების წინ, რომ ამ ქალზე უარი ეთქვა და უცოტა შეიძლება გაჩნდა პრობლემა. ჩვენ გვიგონია რაღაცა ტიპის კანონიერ, თქვა შემადგენელს ან ჩარჩოს უძებნით, ეს ყველაფერი იმსხვერპევდ რო ადამიანიერი პრინციპი დიონისურიmodelVersion რომელიც საბოლოო ჯამში ინსტინქტების წყვევობა შევერვიტყოთ მაგრამ ფუჩი ინსტინქტიც წარგმართავს ეს არის ალბათ იდეა და პლუს ისშიში დედისა და გალიშვილის ერთობლიობა ეს ალბათ რაღაცაა მამაკაცისშიშია, ესეც კლასიკური, ხო, თუ კი ჩვენ მამაკაცის პოზიციდან პერსპექტივები და შევხედოთ, ხო, ქალიშულში ამოსლობა დედისტვისებების და პირიქით. ახალგაზდა მოდუსი, ქალისა და ხანდაზმული მოდუსი, აი ეს რაღაცაა არეული ამ შემთხვევაში მასთან. თუმცა ჰაროლდი კიდევ უფრო პრობლემური ფსიქოტიპია, იმიტომ რომ ашкарадо психоаналитиков ис интереси сферова асакит упросикалеби моцос эс 55 метрис ари ану бэврад мазедития ძალიან გამოუკვეთილი электрасકોплексия ძალიან სხვადესაც ეცებს აბარა რაღაცა პრობლემაა დედასთან, იმიტომ დედას პრობლემა აქვს ოჯახურ სივრცეში, დედა როგორც ამ თემის ნაწილი და მას კი ჭردება მასზე კონცენტრირებული ხალი. ის ეძებს მასზე კონცენტრირებულ დიდ უფროს კაცს, რომელიც აი ესე თუ მენკა პოუტის სნობილი იდეები, რომ ხალი უნდა იყოს დიდი პირდაპირ მშობობედ გულიხო თვითონაც ხა ტანდაბალი იყო და ნუ მაღალი დიდი ქალები ხო რო აი შეიფა გოლიათის ასე თქვა იდეა რომელიც ეს ზრუნავს შენ პარველობს და მის თავშე საფანეთ საშოში ხარ ხო აი ასე ალმადოვარი ცნობილი მეტაფორები ხო რო გახსოვს ერთ აგარბოს რომელიც ფილმს თოთო დიდი ქალის საშოში შეძრება პროტაგონისტი თავარი პერსონაჟი იქ იქ დაივანოს აკისემდერში მეგონი მისი ფსიქიკა არ ხარonz არაძლევს ფსიქიკა დამშვიდების საშოლებას ისევ ქაოსი ისევ და ისევ ყველაფერი დაიწუ ბიბლიოია ასე თქვა ქაოსი და შაი ქაოსთან დაგბუნდით. დიდი მადლობა ლაშა. მადლობა. თქვენ უსმენთ რადიო პოდკასტ ამერიკული მოთხრობის მე-11 ეპიზოდს წერაა ლაშა ბუღაძემ ჩვენთვის წაიგითხა უდი ალენის მოთხრობას ასჯელი. ლაშა ამჟამად მშაობს ახალ ციკლზე, რომელიც უახლეს ისტორიას ეხება და რომელსაც კითხველი სულ მალე ხილავს. ეს იყო ყოველკვირეული რადიო პოდკასტი ამერიკული მოთხრობა. აგუზერეთ თქვენი მოსაზრებები რადიო თავისუფლების ინტერნეტ პორტალსა და სხვა მითითებულ სოციალურ პლატფორმებზე. მე გიგი გულედანი ვარ.